ბატონებო, რომ მიხეილ ყაველაშვილი საქართველოს გულშემატკივრებისთვის და ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის დამცველი ადამიანებისთვის არ არის ლეგიტიმური პერსონა, რადგან მას სურს, რომ რუსეთს მიყიდოს ქვეყანა. ჩვენ საკუთარი სიცოცხლის ფასად მზად ვართ დავიცვათ ეს ქვეყანა თქვენნაირი გამყიდველებისგან და რუსი აგენტებისგან. არაერთხელ ყოფილა საქართველო ასეთ მოთხემულობაში. თუმცა ქართველების ბრძოლას ქვეყანა ყოველთვის გაუთავისუფლებია თქვენნაირი მოღალატეებისგან. თქვენნაირი მოღალატეების ადგილი არა მარტო პოლიტიკურ სანაგვეზე, არამედ არის ციხეში, სამუდამოდ ქვეყნის ინტერესების ღალატის გამო. და თქვენ, რომელმაც უდანაშაულო დაჭერილი ადამიანების მშობლების სახლში თხოვნად შერაცხეთ, ეს არის მოთხოვნა კიდევ ერთხელ კარგად გაიგეთ, გათავისუფლეთ უკანონო ტყვეობაში მყოფი პატიმრები. თავისუფლება რეჟიმის ტყვე! თავისუფლება!